კაჭრეთში ავტოავარიის შედეგად ერთი ადამიანი გარდაიცვალა და ორი მძიმე დაშავდა. თბილისიდან კახეთის მიმართულებით მოძრავი ოპელის მარკის კერძო ტაქსი ტრაქტორს შეეჯახა. შეჯახება იმდენად ძლიერი იყო, რომ ოპელი რამდენჯერმე ამოტრიალდა. შემთხვევის დროს მანქანაში სამი ადამიანი იმყოფებოდა. 50 წლის მანანა მირიანაშვილი ადგილზე გარდაიცვალა. ტაქსის მძღოლი და მეორე მგზავრის სხეულის დაზიანებებით გურჯაანის ავადმყოფოში გადაიყვანეს. მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. გამოძიებას კახეთის საპატრულო პოლიცია აწარმოებს. მე მივიდიოდი კაჭრეთის მიმართულებით სახლში, უცავე და დამეჯახა, არც მოულოდნელად უკანიდან დამეჯახა რაღაც მანქანა. ეს ტრაქტორი და საპრესი გამააკვირდა და მე ტრასის მეორე მხარე გადმომიყვანა. რომ მაშინ მივხვდი და დავინახე, რომ ეს მანქანა უკვე იქითა მხარე გაქანდა. ტრაქტორი გადავახენე გვერდზე, ჩამოვედი და მივედი ის შველასად ხოვლოდნენ. ტრაქტორი მიდიოდა კაჭრეთის მიმართულებით, უკანიდან დაეჯახა მუქი მანქანა. ეს ტრაქტორი შემოაბრუნა გზაზე. Да, да, и где-то. Это вон, когда, да, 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 марчхена мхарис.